კონფერენციის მუშაობაში მონაწილეობას იღებენ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გენერალური მდივანი ბატონი კახა კალაძე მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს აღმასრულებელი მდივანი ბატონი ირაკლი გობახიძე კახეთში სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი ბატონი ირაკლი შიოლაშვილი Ну, я не знаю, что это за конференция, но это конференция, которая состоится в этом году.